Romesco Roscoe. Tartufo. ძალიან კაია. ძალიან. პიცა უბრალოდ საჭმელი არაა. პიცა რიტუალია. ნეაპოლიტანური პიცა მით უმეტეს. საიდან გამოიძახე? მოცო-მოცო ბარიდან. რაცო რაცო? მოცო მოცო. და ობიექტი სადაა? თამარ ჭოველიძის 10 ნომერშია, ძალიან ქულ ინტერიერით. მოიცა. იქ რატო არ ვჭამეთ? აუ რავი, Wolt-ისა და Bolt Food-ის აპლიკაციაში აქვთ 20%-იანი ფასდაკლება და მეც ავდექი და ვისარგებლე. და სახელში ბარი რატო ურევიათ? იმიტომ რომ კოქტეილებითაც უმასპინძლდებიან სტუმრებს. ხელს რა გიჭირავს? ეს? Panzanella. დესერტი დააკვდებოდა. ეს თუ ეს? ბრაუნი. ჩემი საყვარელი სტაფილოს ნამცხვარი. შოკოლადი და კარაქი. ნუში და ნიგოზი. ვანილი და ალუბალი. დარიჩინი და ჯანჯაფილი. კიდე მინდა. და რაც მთავარია, მოცო-მოცო ბარში ყველას დახვდება თანასწორი გარემო და ახალგაზრდა მეგობრული სტაფი. ყველას? ნუ, რუსების გარდა. ხო და შემდეგ შე ადგილზე წავიდეთ. Let's go.